ჟერნის რეინტროდუქციის პირველი წარმატებული მცდელობა ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიაზე აზერბაიჯანის მთავრობის მხარდაჭერით 10 ქურციკი გაუშვეს. მსგავსი ფაქტი დაცული ტერიტორიების სააგენტოს მიერ პირველად მოხდა. დაცული ტერიტორიების სააგენტო ჯეირნებს ყელზე მიბმული სატელიტის საშუალებით დააკვირდება, პროცესში ჩართულია ასევე სასაზღვრო პოლიცია. იმის გათვალისწინებით თუ როგორ მოხდება სახეობის ადაპტაცია, მოხდება დამატებით 150 ეგზემპლარის შემოყვანა. ღონისძიების მიზანი ჯეირანის ისტორიულ მხარეში სამხრეთ კავკასიაში კვლავ გავრცელება. ჩვენ მოვახერხეთ აზერბაიჯანიდან როგორც საჩუქარი მიგვეღო 10 ქურციკი, რომლებსაც ჩვენ გავუშვებთ ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიაზე და ჩვენი დიდი იმედი არის, რომ ეს ქურციკები აქ გამრავლდებიან და მიიღებენ გავრცელდებიან იმ რაოდენობით, რა რაოდენობითაც ისინი დასახლებულნი იყვნენ ამ ტერიტორიებზე გასულ საუკუნის დასაწყისში. შემოყვანილია ქურციკის 10 ინდივიდი, აღნიშნული პროექტი დღეიდან ამოქმედდა ჩვენ ტერიტორიაზე. ხსენებული ინდივიდები გაშვებული იქნებიან ვაშლოვანის დაცული ტერიტორიების ველურ ბუნებაში. მობილიზებული ვართ მათ დასაცავად, როგორც მთელი დაცული ტერიტორია ვაშლოვანის, ისე დაინტერესებული მხარეები.